მარტო ჩაიდო ჯიბეში ეგუნას ხალმა ჩამოგურე ცხასურა მოსახლეობა იყო დღეს შეკრებილი აგარაში აღმაშენებლის 10 ნომერში ისინი მათ საცხოვრებელ კორპუსში მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოების არაჯეროვნად შესრულებას აპროტესტებდნენ ადგილობრივების თქმით ამხანაგობის პროგრამის ფარგლებში გაკეთდა სახურავი და სადარბაზოები თუმცა სახლებში წყალი ჩაზდით იტბორება სადარბაზოები კედლების აღებავების ნაცვლად კი კირით შეღებეს მოსახლეობა ადგილობრივი ხელისუფლებისაგან ყურადღებას ითხოვს მოაჯირები გაიკრასკა ვითომ გაიკრასკა კედლები შეიღება ვითომ შეიღება არაფერი შვილო პადიე შეგერ წყალი შემოდის ისევა სხვა რა ტენდერში გამოიმარჯვა პაატა ხაჭაპურაძემ აიღო ეს კორპუსის რეაბილიტაცია როგორც ვთქვათ ეგრე მაგრამ არაფერი კარგი არ გაკეთებულა ხალხს წყალი ჩამოგდის სახლში არ გაკეთებულა ჟოლობები ეხლა დააყენეს რომ უთხარით რომ ჟურნალისტები მოდიანო დაფაცურდნენ და დაიწყეს დაყენება უკანა მხარეს არის საშინელი მდგომარეობა ხალხს წყალი შემოგდის სახლში დალპა კედლები აი მთლიანად ინგრევა აი ეს კედლები აგერ აგურები ცვივა მაღლიდან ისეთი შინელი მდგომარეობა არის. სამხანაგობის პროგრამით გააკეთეთ თანადაფინანსებით. კი, თანადაფინანსებით და წესერი პასუხიც არ გაქვცა. მე არ მევალება ესეთი რამე, სასაცილო თაგვიგდო, მე მოგიტანთ ერთმე შეგცემენცო და თქვენ გალესეთო. აი რა სითვალისწინება თქვენის გაკეთებას ითხოვთ. სადარბაზოების მოპირკეთება მოაჯირები ფანჯრები რომ გაკეთებულიყო წყალი დგება სადარბაზოში აგერ ვერ შეხვალ და იგივე მდგომარეობა არაფერი არ გაკეთებულა სახურავთან დაკავშირებით ამ წვიმაში ვიღავა სახურავზე არც ის არ არის ნორმალურად გაკეთებული ვითომ გააკეთეს გენეცვალე ავიდნენ გამოცვალეს ჟოლოპები ტრუბები არ დააყენეს ჩამოირეცხა წყალი სამი დღე წვიმდა გადაღებული გვაქვს წყალი როგორ მოდიოდა და შეხედეთ კედელსა თქვენ თვითონ რა მდგომარეობაა სახლებში შემოგვივიდა მთელი ოთახები ისინი წყლით არის სავსე მოვიკითხეთ რომ ვის მიმართო მე არ ვიცი რაც გინდათ გენით გააკეთეთ თქვენ თვითონ მიას თუ მიმართ მერიასთან არ ვიცი, ზაზასთან დაურეკეთ მდივანს და მოვა მოგაკითხოთ და არავინ არ მოსულა. ბინიანია სუმთლიანად, მაგრამ ჩვენც ეგრე ეგეთ პრობლემა არის. ჟოლოპებს მოხსნეს, წყლით გაინსო ლოჯის გაფუჭებულია, საძინებელში წყალი, ლამინატი ასაყრელია, სულ ყველაფერი გასაკეთებელი. თვითონ ფული ჩაიდეს ჯიბეში და ხალხი მიგვატოვეს ეგრე. რამდენი შეაგროვეთ აი რამ? 200 ლარი დავდეთ თვითონ იმანა მაგრამ თავრობ 215 ლარი. თავრობამ დაგვაფინანსა. 90 1000 თავრობამ დაგვაფინანსა. ეხლა წყალმა სულ ჩამორეცხა მეხუთე სართულიდან ჩამოსული, თლიანად ჩამოირეცხა, ინგრევა მეხუთე სართული, წამოყვება მეოთხე სართულიც თავისთავად. გვინდა რომ გამოილესოს ეხლა, რადგან კრანი მოყვანილია. თუ დასამატებელი იყო, კიდევ დავამატებდით თანხას და გვინდა რომ გაკეთდეს, რომ არ დაინგრეს ბინა. თუ ბინა დაინგრა ჩვენ ეს გარე ფასადის გალამაზება და კიბის და გალამაზება ჩვენ რაღაც გვიშველის. ქარელის მერიაში ამბობენ, რომ მოხდება აღნიშნული კორპუსის სარეაბილიტაციო სამუშაოების შემოწმება და ყველა პრობლემა იქნება აღმოფხვრილი. ბინათები საკუთრად ამხანაგობის პროგრამის ფარგლებში მიმდინარეობს ინფრასტრუქტურული სამუშაოები, სადარბაზოების მოწესრიგებას გულისხმობს ეს პროექტი. ადგილზე გავა ინსპექტირების ჯგუფი, რომელიც მუდმივად ახორციელებს ზედამხედველობას ამ პროექტს. და აღნიშნული პრობლემა იქნება აღმოხრული და მოგვარებული ტენდერით გათვალისწინებული და ხელშეკრულებით გათვალისწინებული ყველა პირობა რომელიც ავალდებულებს პრეტენდენტს და ახლა უკვე სამშენებლო ორგანიზაციას რომ შეასრულოს აბსოლუტურად ყველა პუნქტი იქნება ზედმიწევნით შესრულებული არ ჩაბარდება არც ერთი ინფრასტრუქტურული პროექტი თუ შედეგი არ არის იმ ხარისხის შესრულებული რასაც გათვალისწინებს ეს თითოეული ხელშეკრულება აგარაში აღმაშენებლის ნომერში მდებარე კორპუსის რეაბილიტაცია ამხანაგობის პროგრამის ფარგლებში მიმდინარეობს. მოსახლეობა კი არაჯეროვნად შესრულებულ სამუშაოებზე საუბრობს.